მუქარა ტერორი, გაკოტრება, უსამართლო მართლმსაჯულება და ოჯახის წევრებზე ზემოქმედება, ეს ის არასრული კრიმინალური არსენალია, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება ბიზნესმენების წინააღმდეგ იყენებს. ამ განცხადებას ამჟამად შვეიცარიაში მყოფი ქართველი ბიზნესმენი დავით ბეგიაშვილი ავრცელებს და ბიზნეს სექტორ სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ გაერთიანებისკენ მოუწოდებს. ბეგიაშვილი ჰოლდინგ ვაკე ხუთის და ალბატროს ჯგუფის დამფუძნებელია. ის ხელისუფლებას კლანურ მმართველობაში და ბიზნესის მონოპოლიაში ადანაშაულებს. შეთითმული ბრალდებები, დაკავებები, ხელისუფლო ბიზნესის სასარგებლო გარიგებები, ქონების გაჩუქება ხელისუფლების ჩრდილქვეშ მყოფ პირებზე, ესაა საგანგაშო და ერთადერთი რეალობა ბიზნესის სივრცეში, წერს თავის განცხადებაში დავით ბეგიაშვილი. ლუქს პროდუქციის მაღაზიათა ქსელის მფლობელი რამდენიმე წუთის წინ ჩვენ ტელეფონით ჩავწერეთ. ჩვენი მოწოდება გამძლეობებულია ძიმები რამებით, რომელიც შეწირია საქართველოში. კერძოდ ხელისუფლების ბიზნესთან დამოკიდებულებაში. გამოგაგეთქა, რომ ეს რეალობა ყოველთვის არსებობდა და თავისთავად ანთენაზე არავინ არ საუბრობდა და ერიდებოდა ანთენაზე სხვაგვარ ლაპარაკს. ესაბაბებს და იმის გამო, რომ არსებობს რაღაც დრო, როდესაც შეიძლება შევაჩეროთ ეს ტერორი და როდესაც შევცვალოთ რეალობა, სამწუხარო რეალობა, რომელიც ქართულ ბიზნესის სივრცეში არსებობს. ჩვენ ბიზნესებს იყო თავისთავად ბრძოლა, ეხლაც ბრძოლდება და არამარტო ჩვენ ბიზნესია ბრძოლა, საერთოდ თავისუფალ ბიზნესია ბრძოლა და ეს თემები ყველამიწის საზოგადოებამ ამ თემებზე ასაუბრებს. რამოდენიმე საათის გავრცელებული მოწოდების შედეგად შეიმჩნევა ჩემი თანამოაზრების საკმაოდ აქტიობა, ვისაც ამჟამადაც გავდივარ კონსტრუქციებს თავისთავად ცოტა ხანში ალბათ ჩვენთან ამოაზრებთან ერთად გავავრცელებ კიდევ ახალ მოწოდებას, განცხადებას. ალბათ პირველ პოზიციაში წასვლას თავისთავად ახალ დამოუკიდებელ